პირველ რიგში ულოცავ სრულიად საქართველოს შობა ახალ წელს, უსურებ ყოველივე საუკეთესოს. Დღეს არაჩვეულებრივი დღე იყო, ვიმყოფებოდი თეატრალური კვარტეტი კათარზისში, ჩვენ უსაყვარლეს მოხუცებთან. საქართველოს კულტურის პალატის და თეატრალური კვარტეტის ერთობლივი ინიციატივით შედგა დღევანდელი დღე და ძალიან გვიხარია, რომ აი ესეთი ლამაზი, კეთილი და კარგი საღამო გამოგვივიდა. Первое рикши, албат, хмерц, тховот, хвелам, чуэн, адамияне бару, даубердет, да шевцлот, мовхуцдет, да мивидет, амаса камдет, да шемдегу, албат, титол, чуэн, тагани, мюхтебит, имас, ту рамденят, мишнелования, чуэн, твис, да мовхуцебит, твис, ахалгазердебис, бичебис, да гогуэбис, гвердит, гома, сихуарули, пативис, сема, да мокрзалеба, да, боди, хвелам, эртат, каверсиан, да шевцлот, истром, чуэн, айн, чуэн, усапарлес, ბებიებს და ბაბუებს ვაჩუქოთ სიტყვა სიყვარული და მოვეფეროთ სანამ შეგვედით არიან. Шени у нас еси селда, вела перзе швениери цхади, машина хароца си змрад кхеда. Мадлоба камонсадо кам ахалгаз. Ახალი წელი მინდა მიულოცოს სრულიად საქართველოს, უსწრო ბედნიერება, ჯანმრთელობა და პირველ რიგში ახალი წელი კიდევ მინდა მიულოცო კათარზისის ბინადრებს. ეს ტრადიცია, რომელიც უკვე 15 წელია გრძელდება საქართველოს კულტურის პალატა ყოველთვის მოდის მათ ეფერება და დიდი მადლობა მინდა უთხრა თეატრალურ კვარტეტს, რომელიც შემოუერთდა აქცია ჩვენს დავბერდობით. Да, ეს პროექტი გაგრძელდება და რაღაც ყველა დიდი მადლობა ვისაც ეს ადამიანები ახსოვს და უთხრათ მათ ის ჩვენ გვახსოვს, გიყვარს და მუდამ მათ გვერდით უთხრობთ. ამიყვანე მეცხრეცაზე ზესე